დღეს ბევრი ვიდეოების დღე არის და ეს ჩემმა მეუღლის თანამშრომელმა აჩუქა საახალწლოდ. საერთოდ არ ველოდებოდით და მე მინდა რომ ანბოქსინგი გაგიკეთოთ, ნახეთ, ესე გამოიყურება ყუთი. რაღაც ქართული ბრენდია, Blue Tabla, მგონი სწორად ვამბობ და მე უკვე ნანახი მაქვს რა არის, რა თქმა უნდა ვერ მოვითმინე, მაგრამ მინდა რომ თქვენც გაჩვენოთ. წინა წელს საკასანდას რო ვთამაშობდით, ზუსტად ამ ბრენდის ჭიქები და თავშოები მომიწია საჩუქრად. და ეხლა გაჩვენებთ ჩემ მეუღლეს რა აჩუქა. ნახეთ რა საყვარლობა. ნახეთ რა ლამაზობაა, კოკო. აი, ესეთი ორი თეფში. ძალიან საყვარლობა. ძალიან მომწონს, აი ნახეთ ესეთი ნახატი აქვს. და აქაც რა გვაქვს? აი ესე გამოიყურება და ვნახოთ ახლა რა არის შიგნით. ნახეთ, რა საყვარლობაა. ძალიან ლამაზი. და მეორე. აი ესე. ხო დამეთანხმებით. ძალიან მომეწონა ჩემო თბილო მეგობრებო, მართლა. ლამაზი საჩუქარი მიიღო ჩემმა მეუღლემ. მეც გაგიზიარეთ ჩემო კარგებო, ანბოქსინგი გავუკეთე, იმიტომ რომ მეც ძალიან მომეწონა. ეს არის ჩემო თბილობო ეს ვიდეო. ეხლა ჩავიცმევ და წავალ აბა, დროებით გაკაცეთ ყველას.